ყველას როგორ ხართ? ძალიან მომენატრა გაკვეთილების ჩაწერა და დაგიბრუნდით ახალი წიგნით. ასე კი, ჩვენ წიგნს ქვია Grammaire en dialogue niveau intermédiaire. შეგახსენებთ, რომ ამ წიგნის მეორე ნაწილია ეს, პირველი ნაწილი, რომელიც არის დამწყები niveau débutant, უკვე გავიარეთ და შეგიძლიათ ვიდეოები იხილოთ YouTube-ზე. აქაც ტრადიციულად არის დიალოგები, შემდეგ გრამატიკული ნაწილი და საბოლოოდ არის სავარჯიშოები. და როგორც წესი, დავიწყებთ გაკვეთილს დიალოგის კითხვით და თარგმნით. სამწუხაროდ წიგნის სხვა ფორმატში არ მაქვს, მხოლოდ ესეთი მაქვს. შესაბამისად, ეს ცოტა ნაკლები ხარისხიანია, ვიდრე წინა წიგნი იყო, მაგრამ არა უშავს, გავადიდებთ და ვთარგმნით. Le présence de l'indicatif. პირველი თემა. და ნახავთ ნაცვალსახეოვან არაწესიერ ზმნებს. Quel goujat ce lion. როგორი უზრდელია ეს ლეონი. Julie. Bonjour Léon. Julie. გამარჯობა Léon. Léon. ლეონი ესე ხმით პასუხობს, არაფერს არ ეუბნება. Anne. Ironique. Quelle politesse. Anna. ირონიულად ამბობს. Quelle politesse. რა თავაზიანობაა. Julie. Tu parles. Tu parles ნიშნავს შენეგა თქვი. C'est Léon. C'est un vrai goujat, cet homme. ეს კაცი ნამდვილი გუჟა არის, ანუ როგორც ვთქვით, არათავაზიანი. Ah bon? მართლა? Julie. Tu ne peux pas imaginer. წარმოდგენაც არ გაქვს. Quand il arrive en réunion, il s'assied sur la table, généralement sur mes dossiers. როდესაც მოდის, quand il arrive en réunion, ნიშნავს, როდესაც ის მოდის შეხვედრაზე. Il s'assied sur la table. ის ჭდება მაგიდაზე. Généralement sur mes dossiers. როგორც წესი, ჩემს დოსიეზე. დოსიე არის ქაღალდები, ძირითადად საქმიანი ქაღალდები. Il n'éteint jamais son portable. ნიშნავს, ის არასოდეს რთავს თავის მობილურ ტელეფონს. Qui sonne toutes les 2 minutes. რომელიც რეკავს ყოველ 2 წუთში ერთხელ. Il interrompt tout le temps la personne qui parle. ის აწყვეტინებს საუბარს მუდამ იმ ადამიანს, რომელიც საუბრობს. Il conclut toutes les réunions par le même commentaire aimable. ყველა შეხვედრას აჯამებს ესეთი საყვარელი კომენტარით. Encore une réunion pour rien. კიდევ ერთი შეხვედრა არაფრის გამო. Anne. Et son chef ne dit rien? და მისი უფროსი არაფერს ამბობს? Il ne réagit pas? არ რეაგირებს? Bernard? Bernard? Il s'était, c'est tout? ის ჩუმდება, სულ ეს არის. Il attend que ça passe. იცდის, რომ ეს ამან ჩაიაროს, თავისით მოგვარდეს. Ah bon? მართლა? Oui. Qui? Il n'intervient pas beaucoup dans les réunions. ის ბევრად არ ერევა შეხვედრებზე. Il laisse faire. ნებაზე აქვს მიშვებული. Je pense qu'il se sert de Léon pour faire le travail. მგონია, რომ ლეონს იყენებს, რომ გააკეთებინოს საქმე. Le sale boulot, comme on dit. ბინძური სამუშაო, როგორც ამბობენ. C'est vrai, il y a beaucoup de rumeurs au sujet de Léon. მართალია, არის ძალიან ბევრი ჭორი ლეონის შესახებ. Tout le monde le fuit comme la peste. ყველა ისე გაურბის, როგორც ჭირს. Paul, par exemple, ne peut pas le sentir. მაგალითად, პოლს არ შეუძლია მისი ატანა. Je sais, mais ce n'est pas une preuve. Paul se plante tout le temps. კი, ვიცი, მაგრამ ეს არ არის
მტკიცებულება. Პოლი წუწუნებს მუდმივად. Eh bien, nous sommes gâtés avec nos collègues. ჩვენ განებიურებულები ვართ ჩვენი კოლეგებით. ესეც არის ირონიულად ნათქვამი, ანუ კოლეგები არ მოსწონთ. Oui, je m'aperçois que nous sommes dans une équipe qui fonctionne pas bien. კი, და ვამჩნევ, რომ ჩვენ ვართ გუნდში, რომელიც არ ფუნქციონირებს კარგად. Heureusement que nous sommes là, toi et moi. კიდევ კარგი ჩვენ მაინც აქ ვართ, მე და შენ. Oui, mais je crois qu'ils sont en train de recruter une nouvelle personne. კი, მაგრამ მგონია, რომ ახალ ადამიანს პროცესში არიან დასახალი ადამიანის დასაქმების. Je sens que ça va arranger les choses. J'en ai l'intuition. მგონია, რომ ეს მოგვარებს საქმეს. ინტუიცია მაქვს. ასე მჯერა. Une heure plus tard. ერთი საათის შემდეგ. Julie. Quelle heure il est? Midi et demi? რომელი საათია? პირველის ნახევარი? Je meurs de faim. Tu viens déjeuner? Უკვე შიმშილით. მოხვალ ვისადილოთ? Pas tout de suite. Je suis en train d'imprimer un rapport. Vas-y, je te rejoins à la cantine. Ახლავე არა. ერთ-ერთი რეპორტის დაბეჭვდის პროცესში ვარ. მიდი და შემოგიერთდები. ეს იყო დიალოგი. გადავიდეთ გრამატიკულ ნაწილზე. გრამატიკულ ნაწილში მოცემულია არაწესიერი არაწესიერი ნაცვალსახელოვანი ზმნები, რომლებიც ნაუღლებია აწმყო დროში. S'asseoir. S'asseoir ნიშნავს დაჯდომა. Je m'assieds, მე ვჯდები. Tu t'assieds, შენ ჯდები. Il s'assied, ის ჯდება. Nous nous asseyons, ჯდებით. Vous vous asseyez, ჯდებით. Il s'assied. Il s'assied. ისინი ჯდებიან. Étendre. Étendre ნიშნავს ჩაქრობა. J'étends. ვაქრობ. დანარჩენები ასე გამოითქმის ნუმდე. Nous éteignions. ვაქრობთ. Vous éteignez. აქრობთ. Il éteigne. ისინი აქრობენ. Agir არის მოქმედება. რაღაცის მიმართ მოქმედება. J'agis. Tu agis. Il agit. Nous agissons. Vous agissez. Ils agissent. Sentir არის გრძნობა და ასევე ყნოსვა. Je sens, tu sens, il sent. Nous sentons, vous sentez, ils sentent. Interrompre ნიშნავს შეწყვეტა. J'interromps. ვწყვეტ. Tu interrompes. წყვეტ. Il interrompt. Nous interrompons. Vous interrompez. Il interrompt. Joindre არის შეერთება. Je joins. Tu joins. Il joint. Nous joignons. Vous joignez. Il, elle joignent. Conclure. Conclure არის დასკვნა. ფრჩხილებში რაც უწერია, ესენი არის სხვა ზმნები, უბრალოდ ნიშნავს, რომ მსგავსად იუღლება. პირველი rompre არის შეწყვეტა, გააწყვეტა, rejoindre შეერთება, exclure გარიყვა, გამორიცხვა. Je conclus, tu conclus, il conclut, nous concluons, vous concluez, il, elle conclut. S'apercevoir, შემჩნევა, je m'aperçois, tu t'aperçois, il s'aperçoit, nous nous apercevons, vous vous apercevez, il, elle s'aperçoivent. Se taire, moquez-toi. Je me tais, tu te tais, on se tait. შეგვიძლია ვთქვათ, on se tait, ანუ გავჩუმდით, მოუკეტოთ, არაფერი არ ვთქვათ.
Nous nous taisons, vous vous taisez, ils, elles se taisent. Fuir. Fuir არის გაქცევა. Je fuis, tu fuis, elle fuit. Nous fuyons, vous fuyez, il, elle fuit. Se servir არის საკუთარ თავს მსახურები, თქვათ კერძს რო გადაიღებ. Je me sers, tu te sers, elle se sert, nous nous servons, vous vous servez, il, elle se servent. Crendre არის შიში. Se plaindre არის წუწუნი. Je crains არის მეშინია. Tu crains, il craint. Nous craignons, vous craignez, il, elle craignent. და შემდეგში არის მნიშვნელობები, რა შემთხვევაშიც გამოიყენება აწმყო დრო. პირველი არის action usuel, რაც ნიშნავს ისეთ მოქმედებებს, რომლებიც ხშირად ხდება, თქვათ სკოლაში სიარული, ან მანქანის ყოველდღე გამოყენება. Je me sers de ma voiture tous les jours. ჩემს მანქანას ყოველდღე ვიყენებ. L'argent ne fait pas le bonheur. ფული არ არის ფულს ბედნიერება არ მოაქვს და ასე შემდეგ. შემდეგი არის action ponctuelle précise. ანუ ისეთი მოქმედება, რომელიც ეხლა ხდება, მაგალითად, il attend le plombier, ის ელოდება სანტექნიკოს. Je suis fatiguée, je m'assieds quelques minutes. დავიღალე, რამდენიმე წუთით დავჯდები. შემდეგი არის ის, რითაც ადამიანი არის დაკავებული, ანუ რასაც აკეთებს. მაგალითად, qu'est-ce que tu fais? რას აკეთებ? Je réfléchis. ვფიქრობ. ანუ ერთი წუთით კი არ ვფიქრობ. რაღაც პერიოდი ვფიქრობ, მაგრამ ახლა ხდება. და ბოლოდ მეოთხე არის parfois il remplace un impératif pour expliquer les directions, les règles d'un jeu. მაგალითად, présence ანუ აწმყო დროს შეგვიძლია იმ შემთხვევაშიც გამოვიყენოთ, ვიყენებთ იმ შემთხვევაშიც, როდესაც გვინდა ბრძანებითი წინადადება, ვთქვათ, მაგალითად, vous pliez les jambes, puis vous relâchez. მუხრებს ხრით და შემდეგ ასწორებთ. ამ შემთხვევაში წინადადება კი არის აწმყო დროში, მაგრამ იგულისხმება, რომ მუხლები უნდა მოხაროთ და შემდეგ გაშალოთ. Tu prends 3 cartes et tu les poses sur la table. იღებ 3 კარტს და დებ მაგიდაზე. მართალია ესეც აწმყო დროა, თუმცა იგულისხმება, რომ უნდა აიღოს 3 კარტი და 3 ცალი კარტი და დადო მაგიდაზე. ასევე არსებობს გამოთქმა en train de, être en train de, რაც ნიშნავს პროცესში ყოფნა. მაგალითად, je suis en train de dîner. ვარ ვახშმობის პროცესში. Il est en train de répandre la salle de bain. ის არის თავისი სააბაზანოს გადაღების პროცესში. ანუ être en train de არის რაღაცის კეთების პროცესი და აუცილებლად მოსდევს ზმნის საწყისი ფორმა. შემდეგი ნაწილი არის სავარჯიშოები. მეორე, მესამე სავარჯიშოებში გთხოვენ აწმყო დროში უღლებას იმ ზმნების, რომელიც ვისწავლეთ. ზემოთ მეოთხეში უნდა ჩასვათ ეს შემდეგი ფრაზები და მიიღოთ წინადადება და მეხუთეში არის კითხვები, რომლებსაც უნდა უპასუხოთ თქვენი გამოცდილებიდან გამომდინარე. მაგალითად, est-ce que vous vous servez d'un dictionnaire pour vos cours de français? იყენებთ თუ არა ლექსიკონს თქვენი ფრანგულის გაკვეთილებისთვის. ვიმეორებ შეკითხვას, est-ce que vous vous servez d'un dictionnaire pour vos cours de français? მეორე, est-ce que vous vous plaignez souvent du climat? ხშირად წუწუნებთ თუ არა კლიმატის შესახებ. Est-ce que vous vous plaignez souvent du climat? მესამე, dans quelle situation est-ce que vous vous taisez? რა შემთხვევაში ჩუმდებით, რა სიტუაციებში, ანუ პირს კეტავთ, ასე ვთქვათ. მეოთხე, quand quelqu'un parle, est-ce que vous l'interrompez facilement?
როცა ვინმე საუბრობს, ადვილად აწყვეტინებთ თუ არა. ვიმეორებ, quand quelqu'un parle, est-ce que vous l'interrompez facilement? მეხუთე. Quand vous allez au cinéma, როდესაც მიდიხართ კინოში, est-ce que vous vous asseyez devant, derrière ou au milieu? როდესაც მიდიხართ კინოში, ჯდებით წინ, უკან თუ შუაში და ბოლოს. En général, est-ce que vous agissez avec prudence? როგორც წესი, იმოქმედებთ თუ არა სიფრთხილით. ანუ სიფრთხილი ადამიანი ხართ თუ არა. დღეისათვის სულ ეს იყო, მალე დაგიბრუნდებით შემდეგი გაკვეთილით. წარმატებები.